Donald Trump, პირველი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტებს შორის, რომელიც მის წინააღმდეგ აღძრული სისხლის სამართლის საქმის ფარგლებში ციხეში მოხვდა. ჯორჯიის შტატში 2020 წლის არჩევნების შედეგების შეცვლის მცდელობის საქმეზე მას ბრალი ერთი კვირის წინ წაუყენეს. დღეს შტატების ყოფილი პრეზიდენტი ფულტონის ოლქის ციხეს პირადი სურვილით ჩაბარდა. პროცესის ამსახველი ფოტო კი ტვიტერზე გამოაქვეყნა. მან საპატიმროში დაახლოებით 20 წუთი გაატარა. მოგვიანებით ყოფილი პრეზიდენტი საპატიმროდან 200,000 დოლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. ციხიდან გამოსვლის შემდეგ ტრამპმა მედიასთან მომხდარს ამერიკისთვის სევდიანი დღე უწოდა. ის ბრალს უარყოფს და აცხადებს, რომ მის წინააღმდეგ მიმდინარე სასამართლო პროცესები არჩევნებში ჩარევა. არჩევნების შედეგების გაყალბების მცდელობის გარდა ტრამპს ბრალი კიდევ სამ საქმეზე აქვს აყენებული. ქეთი ჩოხელი გიამბობთ. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ჯორჯიის შტატის ქალაქ ატლანტის ფულტონის ოლქის საპატიმროში დაახლოებით 20 წუთი გაატარა. ტრამპს ბრალი ედება 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების უკანონოდ შეცვლის მცდელობაში. ბრალდებულს თითის ანაბეჭდები აუღეს, ფოტოები გადაუღეს და შეუსეს პატიმრის ანკეტა. დონალდ ტრამპს პატიმრის ნომერიც მიენიჭა. ყოფილმა პრეზიდენტმა საპატიმროს შეთანხმების საფუძველზე 200,000 დოლარის გირაოს სანაცვლოდ დატოვა. დონალდ ტრამპი ბრალდებებს უარყოფს და მის წინააღმდეგ წარმოებულ სასამართლო პროცესს არჩევნებში ჩარევა დაფასებს. მე მჯერა, რომ ეს არის ძალიან სევდიანი დღე ამერიკისთვის. ეს არასდროს უნდა მომხდარიყო. უნდა გქონდეს უფლება არჩევნებში ეჭვი შეიტანო. Მე ვფიქრობდი, რომ არჩევნები იყო გაყალბებული, რომ ეს იყო მოპარული არჩევნები და მე უნდა მქონოდა ამის გაკეთების ყველანაირი უფლება. უამრავი ადამიანი, რომელსაც თქვენ წლების განმავლობაში უყურებთ, იგივე აკეთებენ. იქნება ეს ჰილარი კლინტონი, სტეისი, აბრამსი თუ მრავალი სხვა. ის, რაც აქ მოხდა, არის მართლმსაჯულების პაროდია. ჩვენ არაფერი ცუდი არ გაგვიკეთებია. მე არასწორი არაფერი ჩამიდენია და ყველა მიცის ეს. მე არასდროს მქონია ასეთი მხარდაჭერა. რასაც ისინი აკეთებენ, არის ჩარევა არჩევნებში. დონალდ ტრამპი აცხადებს, რომ სრული უფლება ჰქონდა ეჭქვეშ დაეყენებინა არჩევნების შედეგები. თუმცა ბრალდების თანახმად ის არამხოლოდ არ აღიარებდა შედეგებს, არამედ ცდილობდა თანამდებობის პირებზე ზეწოლას ჯორჯიის შტატში გამარჯვებისთვის საკმარისი ხმების მოსაპოვებლად. ამ საქმეზე ტრამპთან ერთად კიდევ 18 ადამიანია ბრალდებული, მათ შორის ნიუ-იორკის ყოფილი მერი რუდი ჯულიანი. Atlantași საპატიმროსთან გამკაცრებული უსაფრთხოების ზომების პარალელურად შეკრებილი იყვნენ ტრამპის მოწინააღმდეგეები და მომხრეები. ორივე მხარე ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ სისხლის სამართლის დევნას რადიკალურად განსხვავებულად აფასებს. Ჩვენი მთავრობა ყველას თვალწინ მართლმსაჯულების სისტემას იარაღად იყენებს. ეს სიგიჟეა, ეს სამწუხაროა. ვერასდროს ვიფიქრებდი, რომ ამას მოვესწრებოდი. Ეს არის ამერიკა, ჩვენ არ გვაქვს კედლები, ჩვენ ვრთავთ ადამიანებს უფლებას ეჭვის ქვეშ დააყენონ არჩევნები. ჩვენ შეგვიძლია შემოწმების ჩატარება, ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად ცხოვრება. დემოკრატებიც ამას აკეთებენ. ვიმედოვნებ, რომ ეს ისტორიაში ჩაიწერება. ვიმედოვნებ, რომ ამ პიროვნების შესახებ ჩვენ უკანასკნელად გვესმის. თუმცა დარწმუნებული არ ვარ, რომ ასე იქნება. დონალდ ტრამპის მომხრეებს შორის იყო წარმომადგენელთა პალატაში ჯორჯიის შტატის წარმომადგენელი, რესპუბლიკელი კონგრესმენი მერჯორი ტეილორ გრინიც. მან ტრამპის საქმის პროკურორის საქმეების შერჩევით გამოძიებაში დაადანაშაულა. პრეზიდენტი არის ინსტრუმენტალიზებული ხელისუფლების მსხვერპლი. ეს არ უნდა მოხდეს დემოკრატიულ პარტიას, უნდა შეეძლო საკუთარი პოლიტიკის წარმოება. თუმცა მათი პოლიტიკის შედეგია, რომ საწვავის ფასი გაზრდილია, სურსათის ფასი გაორმაგებულია ინფლაციის გამო. მათი პოლიტიკაა ფართოდ გაღებული საცხრები და ნარკოტიკი. ყოველდღიურად ამერიკაში ფენტანილისგან 300-ზე მეტი ადამიანი კვდება. აქ ჯორჯიის შტატში ფენტანილით გარდაცვალების რაოდენობა 250%-ით არის გაზრდილი. პროკურორი ფანი უილისი კი ამ დანაშაულებს არ იციებს. საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების უკანონოდ შეცვლის მცდელობის გარდა დონალდ ტრამპს სისხლის სამართლის ბრალდება კიდევ სამ საქმეზე აქვს აყენებული. თუმცა ამის მიუხედავად გამოკითხვები აჩვენებს, რომ დონალდ ტრამპი რესპუბლიკელ კანდიდატებს შორის დიდი სხვაობით ლიდერობს. როდესაც რესპონდენტებს ვეკითხებით, რატომ უჭერთ მხარს დონალდ ტრამპს, სხვა მიზეზებთან ერთად მისი მხარდამჭერები ამბობენ, რომ საჭიროა მის მიმართ მხარდაჭერის გამოხატვა სამართლებრივი ბატალიების დროს. ასე რომ ეს მას ეხმარება. თუ კი ამის მიზეზებს ჩაუღრმავდებით, რამდენიმე საკითხი გამოიკვეთება. უპირველეს ყოვლისა, მისი მომხრეები არ აღიარებენ ბრალდებების საფუძველს. ისინი მიიჩნევენ, რომ ბრალდებები პოლიტიკურად მოტივირებულია. Atlantis საპატიმროდან გამოსვლის შემდეგ მალევე დონალდ ტრამპმა სოციალურ ქსელ X-ში, ყოფილ Twitter-ში, ბოლო 2.5 წლის განმავლობაში პირველი პოსტი გამოაქვეყნა. ეს დაპატიმრებისას გადაღებული მისი ფოტო გახდა.